საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. Რაღაც უნდა რა გაუთხოვება. ვაიმე. რამდენჯერ უთხარი დედა ჩემს არ მინდა ახალი უთოთქო. ის საერთოდ არ ცხელდებოდა და არ წვავდა. არ შველება. ბოდიშტე. ისე უხდება ხო იცი? და არ მოიწყინო რა ხა ამის გამო გეხვეწა. ვერ ვიტანდი მაგ ფუდის, ძალიან არ გიხდებოდა. მე მომწონდა. თან რო ესეც გიყიდი, ზუსტად ესეც გიყიდი. ხო? თან სახალწლო საჩუქარიც გაქვს. არ მინდა ეს ახალწლო საჩუქრა. არა, ეს ახალწლო საჩუქარი არ იქნება, ეს იქნება კომპენსაცია. ჩემს გარდა კიდევ ვინმე სჭირდება ამ ვილას კომპენსაცია? მამასაც დაუწვი რამე? არა, მე გული მაქვს დამწვარი. სიდედრი გამიფრინდა. აბა ბებო ღამით მიდისო. ჩვენ თელეღამე იქ ვიყავით. მაგა ყავა დამალევინი ან მაჭამე, თორემ თვალებს ვერ ვახი. არა და ხო ვუთხარი, ძალიან ადრე ვიდიხარ. უთხარი კი არა, ვემუდარე. 8-ზე თუ მიფრინავთ, 3 ძალიან ადრეა თქო, მაგრამ მინდა გიჯერა. უბეურა საყვარელი არა? აბა იმ საწყალ რეგისტრატორს გითხე? რატომ? აწამეს. ჟერმანანამ დაუწყო მე-13 რიგი არ მინდაო, მე ლეილამ მე-16 არ მინდა. ეგ რიცხვი ცუდად მაგ დაცდილი, მაგ დღეს კარო გარდაიცვალაო. და დედა შენი ხომ არ ჩამორჩებოდა, მაშინ მე 20 არ მინდაო. მე ვარჩევდით ციფრებს, სანამ ხალხი არ შეწუხდა უკან და დაგვაგვიანდაო. და საბოლოოდ სად დასხდე? 10 A-ზე და 10 C-ზე. აი მე და რაც ოდაა ის ვინც მოხდება 10 B-ზე. მაგრამ თვითმფრინავში რომ ავიდნენ, მე მგონი ეგ ადგილებიც აღარ მოეწონათ. საიდან იცი? აი ისე ყანყალებდა თვითმფრინავი აფრენისას, რომ ნახდად ვიღაცასთან მივიდნენ გასაცვლელად, რომელმაც წინააღმდეგობა გაუწია, მაგრამ რას მოერეოდნენ? გასაყვარელი ხარ ბოლომდე დარჩი და არ წამოხვედი. ვერ, მაგა, ვერ. არ ვიყავი დარწმუნებული, რომ სიდედრს უკან არ დამიბრუნებდნენ. ლეილა წყლის შეტანა უნდა და ბოთლით. ატოვებინებდნენ და გაგიჟდა. ასპევნები და მაშინ ფული მაქვს გადახდილიო და რო ვერაფერს ვერ გახდა, გახსნა ეს ბოთლი და ესე ჩაცალა ბოლომდე. ასე ხომ მაინც შევიდანო. კაი, თქვენ გეყოფათ ახლა. მოდით დასხედით ისაუზმეთ. რა დააგვიანეთ. მიდით. დედას მივყავართ? ხომა. ეხლა თუ არ წაუძინე, ესე სამსახურში ვერ წავალ. გამარჯობა, ქალბატონო ნანა. ზაზა ვარ გეწაძე, დათოს მეგობარი. ო, კი, ისმენ ზაზა. აქ ხარ? არა, არ მოვსულ ვარ, უბრალოდ იმიტომ გირეკავთ, მაინტერესებს აზრი აქვს თუ არა საერთოდ ჩემს მანდ-მოსლას. ზაზა, გენაცვალე რა, ნიშნავს აზრი აქვს თუ არა. ჩვენ ხო ვილაპარაკეთ ამაზე, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ. ამის ეს შუაგზაზე მიტოვება არაფერ შეიძლება. არა, ქალბატონო ნანა, არაფრის მიტოვებას არ ვაპირებ, უბრალოდ იმ დღეს რომ მითხარით, ანალიზები სიცხიდან 3 დღის შემდეგ გადაიმეორეო. გუშინ საღამოს გავიზომე და მქონდა. უი, მაღალი? არა, 37 ნახევარი. აჰა. არა, საერთოდ ვირუსმა იცის ხოლმე ხანდახან ესე გახანძლივება. ზაზა, მომისმინე, სურდო ყველა რამე სხვა სიმპტომები ხო არ დაგემატა? არა, არაფერი, სიცხეც თქვენ რომ მითხარით აკონტროლეო, მაგის გამო გავიზომე, თორემ საერთოდ არ მოწუხებდა. ესე იგი საერთო მდგომარეობა უკეთესია, ხო? კი, ბევრად, არც სისუსტე მაქვს, არც თავბრუსხვევა, ძალიან იშვიათად. აჰა, ძალიან კარგი. მაშინ მოდი ტემპერატურა მაინც ვაკონტროლოთ და ერთ-ორ დღეში დამირეკეთ, კარგი? აუცილებლად. გმადლობთ, ქალბატონო ნანა. ნახვამდის. ძალიან მყუდრო თორე და მაგრად მეზარება სამსახურში წასვლა.
მისაკენი დაურეკე და უთხარი რომ ვაიმე ძალიან მყუდროთ ვარ და ვერ ყველა გაგიგებს. რატო გახდი ისეთი საყვარელი? მან გეგრი არ იწყება. უნდა უნდა დაიწყო? ლევან, რატო გაქვს ამ ხელა თავი? კი მართლა. მართლა იმიტომ გავხდი საყვარელი რომ შენ და გიორგისთან მთელი ცხოვრება ბედნიერად ვიცხოვრო. და მაგ გეგმებში წლევანდელი ახალი წელი შედის? თან დავგეგმე უკვე. აუ, მართლა. ორი ახალი ამბავი მაქვს. ხო. ერთი კარგი. ერთი ძალიან კარგი. არა, უფრო სწორად ვაიმე რა მაგარია. აი, ძალიან კარგით დაიწყო. მანქანა გავყიდე. რა? ეგ არის კარგი ამბავი მერე? იმიტომ გავყიდე რომ უკეთესი ვიყიდო. უკეთესი რო ვიყიდო, ბიზნესი უნდა გავაფართოვო. მოკლედ, ბოქსი დავამატე კიდე ერთი. მართლა? მართლა კარგი ამბავი ყოფილა. ძალიან მაგარი ამბავი, ხო გითხარ? მანქანაზე არის დარდა, ჩემი წაიყვანე. ასაყვანელი. მეორე ამბავი არ გაინტერესებს? მე მგონია ბოქსი რო დავამატე, ეგ იყო მეორე კარგი ამბავი. პრინციპში ეგ მესამე გამოდის. მესამე ამბავი არ გაინტერესებს? მიდიება. მე, შენ და გიორგი ახალ წელს ბაკურიანში შევხვდებით. მართლა? აუ რა მაგარი. ხოვლი ჩვენ არანაირი საოჯახო საქმე ყველაფერი გამზადებული დახვდები. აუ რა მაგარია. ხო გითხარი ძალიან მაგარი ამბავი მაქვს. სულ მინდოდა თოლში შევხედროდი ახალ წელს ბავშვობიდან. ხუდა რახან ყველას გვიხარია 30-ში წავალთ 3-მდე იქ ვიქნებით. ბედოგასაც ერთად ჩავხვდებით. ისე დამებედე უკვე. მე მინდა მთელი ცხოვრება. მთელი ცხოვრებით დამებედე. წყალი მინდა. შენი თუდალი მამი და დედი გორვარ შეწუხლარდი მაგრამ. კონკარს ვუწდები და უწუწები. აი მართალია დედას ჭკვიანია ეს. 2-1 სინამდვილე ხო? რას ხატო მოვიმანახე? ბიჭო რა მაგარია. რა არის მამი? წარბები. ბიჭო რა დიდი წარბებია. დინოზავრისა როგორ ვარ? დინოზავრის არის. დედამ რა დახატა? დედამ დახატა ხახვი, ნიორი, პრასი, ისპანახი. რა იყო კოტიკო? ბევრია. ამოვაკლებ თუ გინდა. რაღაც დავიდანები რა უნდა მოაკლო ყველაფერს მოვიდა. უბრალოდ შენ არ მინდა რომ გაწოვო და რა მიაკეთო რა. აი რა, ისედაც რამდენი ხანი არაფერი არ გამიკეთებია. სტუმრები არ ყოლია. მომენატრა სახლში ღრიანცელი. მერე ოჯახმა ვიღრიანცელოთ. ღვთისმსხალობით რა ცოტანი ვარ თუ რა? ზოგი იცეკვებს, ზოგი იმღერებს, ზოგი იკეიფებს. მე ვიცეკვებ. ხო? ფორმები არ გვაქვს თუ რა? ხო, მაგრამ რაღაცები ხო უნდა გავაკეთო მაინც. შენები ჩამოვლენ, დედა ჩემი ჩამოვა. არანათი მე ჩემები გავაფრთხილე უკვე. წელს არაფერს არ ვაკეთებ. ღვთისმსხალობით ბავშვი გაჩნდება და ძველი ახალ წელს ყველაფერს ერთად აღნიშნავ მეთქი რა. ნამდვილი ახალი წელი მაშინ დადგება ის რომ გაჩნდა. თოვლის ბაბუა მოიტანს? ხო, თოვლის ბაბუა მოიყონს. მე რა წყალი მინდა და და მოვიწყე მაბატი. მე დედასია ეს. ადრე მოსულხარ. ბავშვები მივიყვანე ადრე სკოლაში და ესე მოხდა. ძალიან კარგი. ეს ჩემგან ელენეს. აი. ძალიან დიდი მადლობა. დღესვე მივცემ. მაგრამ არ იყო საჭირო. არაფერი ისეთი სუნა მოკერა მეტიც იყო საჭირო. მაგრამ დამამშვიდა თორე გული მქონდა გახეთ ქვაზე. მიხარია რომ შვიდად ხართ. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ვახ, ახალი წელი მოვიდა უკვე? აბა სიკრეტ სანტაო? რა ვიცი, მე ჯერ არაფერი არ დამიგეგმავს. არა ეს რა გჭირთ თქვენ ხალხო, არ შემიძლია თანამშრომლებს მაშინ ვაჩუქო საჩუქარი, როცა მომინდება. კი. შეიძლება, ხო და არავით არის, მაგრამ საქმეს მიხედეთ, საქმეს. როდის მოხვედი? აი ამ წამს მოვედი.
ესეთი ამბავი უნდა მოგიყვე. სასწაული, ფანტასტიკა, ჯადოსნური ამბავი. მართლა? მეც მაგაი ამბავი. მართლა? მოდი, მაშინ ჯერ შენ მოყევი. არა, მინდი რა მოყევი შენ. კაი, ოღონდ ყურადღებით უნდა მომისმინო. კაი, გისმენ. დახვჭე თვალები. და წარმოიდგინე, რომ დგახარ სცენაზე და აკეთებ იმას, რაც ყველაზე ძალიან გიყვარს. იწვი, იხარჯები. და უცებ გამოდის ტექრეჟი და გეუბნება. გაჩერდით, ნუ იხარჯებით. სპექტაკლს მაინც ვერ დავდგამთ, იმიტომ რომ ფული არ გვაქვს. რა ტრაგედია? რა მაგიტო ხარ კარგ ხასიათზე? არ მოიცე, მივალ მაგამდე. დრამატურგია ხომ დაავაწყო ისტორიის. მერე? ხო. ერთი წუთი ყველა გაშეშდა. დაიბნა ყველა. მაგრამ ამ დროს გამოდის რეჟისორი და ამბობს. არა. ჩემი დასი ვერ გაჩერდება. ჩვენ უნდა ვითამაშოთ. ჩვენ ბოლომდე დავიხარჯებით და ნამდვილ შედევრს შევქმნით. რა მაგარი ტიპია? ხო, პოზიციური ადამიანიც არის და საოცარი ადამიანია. ის რო არ ყოფილიყო, აქამდე ყველანი დავყრედით ფარხმალს. მე ისო სცენაზე ვართ. ვიცვით, ვთამაშობთ, ვიხარჯებით და უცებ შემოდის ვიღაც კაცი. ჯდება უკანა რიგში და გვიყურებს. ვინია? მოიცადე და უყურებს სპექტაკლს, უბრალოდ გენერალურ რეპეტიციას და ბოლომდე ვერ მოითმინა, წამოხტა და დაუკრა ტაში. ვინია? აი, ეს არის სწორედ ისტორიის კულმინაცია. გახსოვს რომ გეუბნებოდი სპონსორთან ვიყავით, ხო? კი. ეს იყო იმის ასისტენტი. ეს მაგან დაგაფინანსად? ნუ, ფაქტიურად დაგვაფინანსა, ხა ესე კონტრაქტზე ხელი ჯერ არ მოგვიწერია, მაგრამ სიტყვიერი შეთანხმება გვაქვს და ზეგ, როდესაც ნახავს სპექტაკლს, მოვაწერთ კონტრაქტს ხელს. ზეგ აქვს სპექტაკლი? ხო. ოღონდ სპექტაკლი კი არა. ყველაზე მნიშვნელოვანი სპექტაკლი ჩემს ცხოვრებაში. მაგარია. ხო გიხარია? კი. კაი, მიდი მომიყევი ახლა შენი ამბავი. ჩემი არაფერი ისეთი. მე ფინალი მაგა და ზეგ ეს 3-ზე. ზეგ? ხო. 3 საათზე? აი, მახმერთო. ხმერთო. რატო? აი, რატო მიწყობ აქეთ გამოცდებს რა? აი, რატო ამ ნაცრისფერ ცხოვრებაში ორი ასეთი ჭკვიალა ამბავი ერთ დღეს? კაი, არა უშავს ხო? ხალო მე თვითონ მარტო, არა უშავს. ნეტა მართლა ობიექტზე არიან ესენი, ჰა? კაი რა. რა ვიცი, სუნამოკი აჩუქადა. ხო ისე ნეტა რატო აჩუქა? არ ვიცი, ლიზა, ხო გეუბნები, რაღაცა აქვს ამ გოგოს რა. აგიჟებს ამ კაცებს. ვანო რო რაღაცას გაჩუქებს, ვანო. ისე მართლა. თან ასაკს მნიშვნელობა არა აქვს. ის წინა თანამშრომელი ზორჯერ პატარა იყო მაკაზე. გააგიჟა ის უბედური ბიჭი. და ვიცნობთ ერთი ამ ზურას ცოლს რა. გავაფრთხილებთ რომ გაუფრთხილდეს თავის ქმარს და მიაქციოს ყურადღება. მაგრამ არ ვიცნობ ამ გოგოს და არ იფიქრებს რას გადამეკიდა გიჟი ეს ქალიო. კი, ფიქრებს თან იცი რა, არ მგონია რომ ზურასთანაც. კარგი რა, ეგეთ ქალებს ვერ გაუგებ ვერაფერს. იცი რა, ესე ყველაზე ვერ იტყვი. ზოგს აქვს თავის მიზეზი და იცი რა, მე მგონი საქმეს უნდა მივხედო. თორე მოვა ეხა ზურა და საყვედურს მეტყვის. მე ხო არ მაქვს მაკასნაირი ხიბლი. ეს შენ პანოსკან. აინო, ძალიან დიდი მადლობა. მიწეს მადლობა პაჩიპუჩები და ვანო შეციცი? კი. მე? არაფერი, ვანო არის ჩემი თანამშრომელი და ელენე რაღაც პატარა საქმეში მიეხმარა და მადლობის ნიშნად გამოუგზავნა რა. კაი, უთხარი ახლა ტასო სიმართლე, მოკა. რა სიმართლე? კაი, ჩვენიანია და არავის არ ეტყვი. კაი, ვის უნდა უთხრა? რა სისულელი მითხარით რა, გეხვეწები, მითხარით, სიმართლე მითხარით, მაინტერესებს გთხოვ.
რა სასაცია. სხვათაშორის ვიფიქრეთ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა საინტერესო მოხდათ. გავხსნა? არ გახსნა, ეხლა საშინელი მოძონებული სუნია. თავს ამადგენ. არაც მოუძველდა სუნი, მას შემდეგ გატკიებს თავს. დიახ. აი, ხა. გამარჯობა. თუ შეიძლება სტაფილოს და ვაშლის 4 ფრეში მოგვიტანეთ. ორასაშინელება. მე ლატე მინდა. მე კაპუჩინო მინდა. აი მე მეცდილიდან ლატეზე ვოცნებ. ვები მეც, მაგრამ ამიგრძალა მწვნელმა. კარგით ხო, 1 წვენი, 3 ლატე და 1 კაპუჩინო მოგვიტანეთ. ასაგებია ეხლა. მადლობა. რას მიყურებთ ახლა? არ მიაყოლო? თქვა, წვენს მაინც ხოლსო. ასე მწვრთნელიც რო სათავისო იპოვა რა. სიმპათიურია? ტრადიციული. ჩოხით? რა ჩოხით, ნათია? ხო, აზიაც კი ვითულბერავთ დავლურს ისე ვაკეთებთ კარდიოს. ტრადიციული ნიშნავს, რომ მე წამში იცით ხოლმე მოტანა. კუნთებიანი მოკლედ და რბილი ლյუთი რა. მოგეხმარებით? გოგოებო, ლევანმა სიურპრიზი გამიკეთა. აი მე გაახარებს ღმერთი რა. ეგრევე ღმერთს რო ეცემი ხოლმე, არ შეგიძლიათ ცოტა ხანი დააცადო. იქნებ რა სიურპრიზი გაუკეთა. რაო? ახალ წელს სამივე ერთად შევხვდეთ ბაკურიანშიო. აი? და რა იმერე? კაია ეს? შენ ბაკურიანი ბროდვეი ხო არ გონია? იცი რა მოწყენილობაა ელენე ბაკურიანში? რა მოწყენილობა, ტასო მთელი თბილისი იქ არის. ზუსტად ეგ არის მოწყენილობა ელენე. ჯერესერთი როდიდან დაიწყეთ ეს მეგობრობის გარეშე ახალი წლის დაგეგმა ძალიან მაინტერესებს. თუ ახალი წელი გვაქვს და ახალი ტრადიციები გვაქვს და მეც ახალ მეგობრებთან ერთად უნდა წავიდე ახალ წელს საათმე. ხო რა ვიცი, კოტიკომაც არაფერი გააკეთო, დაიღლებიო და არაფერს არ ვაკეთებთ. პრინციპში ხა საცებიდან ხელამოყოფილი და გასული ხელი სამშობლოში ნუწახო. შენ ხალბატონო. მეც არ ვაპირებ ხა საცივის ქვაბში ჩავარდნას. მედია მანანე მომახმარებ. საერთოდ მე წავიდეთ, არ გინდათ? ათასი კონცერტი, ათასი ივენთია, რა მოხდება ერთად რო შევხვდეთ ახალ წელს. ოჯახებით? ვაიმე, ძალიან კარგი იქნება. ბავშვებსაც გაეხარდება და თან მოენატრათ ერთმანეთი. ხო და მომეცით რა ერთი დღე და დავგეგმა ისეთ კარგ ახალ წელს, რომ შენ სხვათაშორის გადაიფიქრე ბაკურიანში წასვლასაც. ნუ ახლა ძალიან მაგარ ადგილს თუ იპოვე, შეიძლება კი. ჩათვალე თბილისში რჩები. და ჩემთან რა შევხვდეთ ახალ წელს? ეხლა ამაზე კარგ ადგილს სად იპოვე? კი, მაგრამ რა კი, მაგრამ ახალი წელი ახალ სახლში. არც მოვიფიქრებ. მან შეიწვა. არა, მას სულადნა უნდა. აბა, 2 წუთში იქნება. არ გასულა მე ჯერ. მიდი შენ მასურიდან ტყემალი გამოიღე და მას უნდა შეიწვევ. ძალიან არ მინდა რა დამწვარი. ხო რა უნდა მოვეოდო. სამაგეროდ ნახეთ როგორი კარტოფილი შევწვე, ეგეთი ცხოვრებაში თუ გიჭამიათ ერთ. გადაი. სუნია. რა არის? კარტოფილი შევწვე, მაგა ისეთი რომ აი ეხლავე თუ არ ჭამე, მე აღარ შეგვიძლია. არ მშია. მაგრამ თქვენთვის მაქვს ძალიან მაგარი ამბავი. რა? მოკლედ მე და გოგოებმა გადავწყვიტეთ, რომ ახალ წელს ყველა შევხვდებით აქ. ბავშვებით? ხო, ნათიას ბავშვებიც, გიოც, ზოსიკოც, ყველა. აუ, რა მაგარია. ხო, ძალიან. აი რატომ უნდა დადიოდეს დედა კაფეში? ნახეთ როგორი მაგარი ამბები მოა. აი დათოსაც ვეთქვი და ეგ და ელგაც მოვლე. ის პატარაც წამოიყვანან რა. არ ვიცი, ხა ის პატარა ჯერ ძალიან პატარაა და არ ვიცი, ვნახოთ. და ბავშვები ჩვენ ოთახში ვიქნებით, ხო? კი, თქვენ და მანანა ბებო, იქეთ ბავშვებისკენ. არა, არაფერი პირადული, უბრალოდ სკამების ეკონომიის მიზნით ვამ. მე სკამები გვაყოფა? და რა ვქნათ? თუ რამე ვალისგან გამოვიტან. მაგრამ ახ სკამებს რო გამოვიტან, ანუ ეგენც უნდა დავპატიჟო. და რო არ მინდა. რა მნიშვნელობა აქვს, მაინც შემოვლენთ.
რანერ შემოვლო, თუ არ დაპატიჟებ, როგორ შემოვლო? არ დაპატიჟება უნდა ხა თემურას. ისედაც გაიძახის ერთი ოჯახი ვართ. არა, ძალიან მომწონს ორივე, ვალიც და თემურიც. უბრალოდ ახალ წელს მინდა რომ ჩემ მეგობრებთან ერთად ვიყო. საღამოშვიდობის, აი რამდენჯერ ვთქვი, სანამ დღე ბოლომდე არ დამთავრდება, მანამდე არ ვიტყვი, მშვიდი და კარგი იყო თქო. მანენამ დარეკა, კარგად ვიმგზავრეთ, კარგად ჩავფრინდით და კარგად დავბინავდით. ვანო, ისეთი კმაყოფილი და ისეთი ბედნიერია, მგონი თვითონაც უყვირს საკუთარი მდგომარეობის. აი ხოსო რაღაცებს ანგარიშობს, ხოსო ფულზე წუწუნებს და უცებ ყველაზე ძვირადღირებულ სუნამოს მახვედრებს ელენესთვის საჩუქრად. და რაც თავარია, ახალი წელი დავგეგმე. 31-ში ღამე, ნათია, ტასო, ელენე, შვილებით, ქმრებით, ყველანი ვიკრიბებით ჩემთან. აი მე რამე გემრიელობას გავაკეთებ. მე რომ ანანა ვერ მომეხმარება. არა, მოგეხმარებიო მითხრა, მაგრამ ნუ როგორ 31-ში ჩამოდის დღისით. მაგრამ არა უშავს მე გავაკეთებ ყველაფერს. და რომც ვერ მოვასწრო, ხა დიდი ამბავი. მაგრამ არა, უნდა მოვასწრო. მარტო ჩემები რომ მოდიოდნენ ხომ, არა. ეს ახალი მეზობლებიც იქნებიან და ნუ ხერხულია. თან ზაზა მითხრა აუცილებლად შემოვლენო. არა, ძალიან მიყვარს ორივე ლალიც და თემურიც, მაგრამ აი ახალი წლის საღამოს ერთ სივრცეში ტასოს და თემურის გართობა ერთად ვერ წარმომიდგენია. რადგან ფიქრიც მიჭირს ამაზე. ცერა ბოლო დროს ძალიან იშვიათად ვართ ერთად. რატო მე მგონი ზუსტად იგივე სიხშირით როგორც ადრე, არა? რა ვიცი, ეთყობა მივლინების გამო მომენატრე. სხვა დროს მე წამიყვანე ხოლმე რა. და აი სხვა დროს შენ წაგიყვან ხოლმე. ვინ ნახე იცი ასტანაში? ვინ? ახსოვს რომ გეუბნებოდი, ჩემი კურსელი იყო თქო, მე ამერიკაში წავიდა, მე ჩამოვიდა და საკუთარი კომპანიის ფირმის გახსნა უნდა თქო. ჩვენთან რო გინდოდა რომ დაეწყო მუშაობა? მინდოდა, მაგრამ თავის დროზე უარი მითხრა და ეხლა კონფერენციის მერე ერთად ვივახშმეთ. და როგორც გავარკვია, საკუთარი ფირმის გახსნა უნდა, ის კი არა და წამოსდა რომ ვინმესთან ვიმუშავებდი კიდეც. მერე? მერე ისო ძალიან მინდა რომ ჩვენთან დავაწყები და მუშაობა, მაგრამ არ ვიცი სამ არქიტექტორს ფული რანაირად გადავხადო, არ ვიცი. მერე შენ სადაკი და ორს გადაუხადე. შენც ეგრე ფიქრობ ხო? ძალიან მაგარი დუეტი იქნება ეგ და მაგა ერთად. მაგარი იქნება. და თამრიკო? ორს რანაირად უნდა გადავხადო მაშინ თუ თამრიკო. ანუ თამრიკოს უშვებ. არა, კაცო, ჯერ არავის არ უშვებ, ჯერ არ ვიცი საერთოდ დამთანხმდება თუ არა ის. და თუ დაგთანხმდა? რა ვნახოთ, თუ დამთანხმდა, მე იმ ბიჭსაც აი დაიგიდე რა ზუსტ თამრიკოა მომეცი რა.